ჩვენ აღნიშნული შესახებ მივიღეთ შეტყობინება კახეთის გუბერნიდან, გუბერნატორის პირადი წერილი იყო, აგრეთვე ყველა მუნიციპალიტეტმა მოგწერა ამის შესახებ. ჩვენ დავაკეთეთ მონიტორინგი ნოემბრის თვეში, დადგენილი არის ისე იგი თაგვების გავრცელების სიმჭიდროვე, მდგომარეობა, საზღვრები. საკმაოდ სერიოზული სურათი გვაქვს. თქვენ მოიხსენებათ, რომ ჩვენ სფეროში, მცენარეთათვის სფეროში არის ესეთი ტერმინი მავნეობის ეკონომიური ზღვარი, ესე იგი ის რაოდენობა არის მინიმალური მავნე ორგანიზმების, რომელთაც შეუძლიათ მოსავლის განადგურება, მოსავლის დაზიანება ნათესების და რომლის წინააღმდეგ გაუცელებელი არის ღონისძიებების გატარება. თუ დაუშვათ თაგვების შემთხვევაში 100-200 სორო არის ესე იგი ეკონომიური ზღვარი, რომლის ზევით უნდა ბებძოლოთ მავნებელს. ჩვენი სპეციალისტების მონიტორინგის შედეგად დადგინდა, რომ ზოგიერთ ნათესებში 3500 სორომდე არის სიხშირე ამ თაგვების, რაც ძალიან დიდი რაოდენობა და თუ არ გატარდა ღონისძიება, კატასტროფულად მომრავლებულია შეიძლება. ეს არის კატასტროფულად არის მომრავლებული, როგორც იტყვიან, ფუცი კაცი უნდა გამოვიდეს. სოფლის მეურნეობის მინისტრის დავალებით ჩვენ ამ საკითხებზე მუშაობთ. გადავწყვიტეთ სურსათცენტრალური სააგენტოში შექმნილი ეკონომიების ხარჯზე მოახდინოთ პრეპარატების შეძენა და მათი ესე იგი სასწრაფო წესით საქართველოში შემოტანა, რათა შემდეგ შესაბამისად გადაეცეს მუნიციპალიტეტებს და მოსახლეობამ გამოიყენოს ეს პრეპარატები მავნე ღვინელების საწინააღმდეგოდ. თუმცა აქაც გარკვეული პრობლემებია, ვინაიდან პრეპარატი არ აღმოჩნდა არც ერთ ქვეყანაში გარდა ინდოეთისა. მოგესალმებით, ინდოეთიდან 2-3 ნახევარი ჭირდება პრეპარატის საქართველოს ჩამოტანას. ამიტომ საავიაციო გზით მაქსიმალურად შემჭიდროებულ ვადებში გადაწყვეტილი ამ პრეპარატის ჩამოტანა, სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსებული და პრეპარატები გადაეცემათ უფასოდ მუნიციპალიტეტებს და შემდეგ მუნიციპალიტეტები გაუკეთებენ ორგანიზებას ჩვენ სპეციალისტებთან ერთად. თავად სურსათის სააგენტო მოახდენს თუ არა ამის გაცემას, თუ მუნიციპალიტეტები გასცემენ და აი რა ვადაში ვარაუდობთ თქო, რომ პროცესი უკვე დაიწყება, მაყურებელს უფრო კონკრეტულად რო ვუთხრათ? კონკრეტული ვადა დაახლოებით 10-12 დეკემბერს ალბათ პრეპარატი იქნება აქ. თვის პირველ ნახევარში. ამ პერიოდისათვის პრეპარატი არ არის ქვეყანაში და არც ერთ მეზობელ ქვეყანაში ეს პრეპარატი სამწუხაროდ არ არის. 2010 წელს იყო მასობრივი გავრცელება, დაახლოებით ისეთი როგორც მეორე წელს აგვაქვს. სხვა წლებში არ ყოფილა, ალბათ ეს იმის გამო, რომ კლიმატური პირობები, განსაკუთრებით ზამთრის პირობები არეგულირებს, ბუნებრივი სიკვდილიანობა აღნიშნავს მაშინ მამნე ქვეყანაში. რამოდენიმე წელია, ბოლო 2 წელია, თუმცა სამწუხაროდ ზამთრის ყინვები და შემამისად ნალექი არ არის ის რაოდენობა, რომელიც საჭირო არის ამ მავნებლის მოსასპობად და ხდება შემდეგ მარაგების შექმნა ამ მავნებლის, რომელიც გარკვეული წლების განმავლობაში იჩენს თავს, როგორც მოხდა წელს.